Harusanas tsili am dazianebashi aris maksimum 10%. Danarcheni mizezi gakhlavt. Arastori agrotehnologiyuri protsesi, aradrovlat shetsavla titon fermerebis mtobelebis mier. Pirveli tsamloba zustat ekhla aris faktiurat uke daqebulia kvitis formireba da ai am periodshi chven rekomendebuli gvas pirveli shesqureba თხილის გულის სიდამპლის გამოწვევი ბაქტერიული და სოკოვანი დაავადების საწინააღმდეგოდ სპილენძის შემცველი პრეპარატები.